თვევითა გასაკეთე. გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო. Кайხარხო. გამარჯობათ, кайხარხო. Кайხარხო. კიდე ერთი კულინარიული ვიდეო ჩავწეროთ. მე და ბატონი დავითი კიდე ზამთრის დღეში ვართ და ბურგერი. არა, ბურგერი არა. ამას ჭეშმარიტად არ ვიცი რა ქვია, მაგრამ დაჭირდება ხახვი, ფარში, ბეკონი. პური და კეთილი გულია და ცეცხლი, როგითია. და მეტი არაფერი? მეტი არაფერი. საინტერესოა. საინტერესო ხო? ესე ცოტა რაღაც ჭირდება. ცოტა რამე ჭირდება. ეხლა ნახეთ ხალხო. აიც ეს გავარჩიო ხახვი. როგორ მე გავარჩიო? არ მინდა, შენ გავარჩიო, მე გავარჩიო. ხავს გაარჩევთ. კლასიკა. ბატონ დავით, ხახვი გიყვარს? გამხოლ. ხანდახან თუ ხშირად? ხშირად. ანუ აკეთებთ აი ესეთ რაღაცას და ხავს დაჭრით სქელ რგოლებად. აი ეს. აი ეს. ალყად დაჭრას ეძახიან ამა თუ ალყად დაჭრას და ალყა მონღოლურად ნიშნავს წრეს. ანუ ალყა შემოარტყო. გადავაგე ეს. არა, არც არ გადააგდო, ჯერ ძალიან აღთხოვ რა. აი ეს. ამას რგულად დაჭრას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ეხლა ვერ მიხვდებით რატომ. აი, მოდი ამას აქეთ დავალაგე ფარშზე და აი ამითი გავაკეთებ მე მაგ საქმეს რასაც ვაპირებ. უყურეთ. რგვალი ხოა? კი. აქედან ბატონო დავით. ამოვიღებთ, აი ესეთ რაღაცას გავაკეთებთ. უყურე. და აი ამებს მე გამოვაცვლით. რგოლებს. ჩვენ გვინდა მარტო ერთი რგოლი. აი ეს. აი ესეთი რაღაცები გვინდა და ეხლა შეხედეთ. აი ეს ცოტა დიდია ესა. უფრო პატარა რგოლს ავიღებ. აი ეს. შეხედეთ. ორი რგოლია. ერთი დიდი, მეორე პატარა. ხედავ? კი. ეხლა აქ ნახე როგორი სიტუაცია ხდება ბატონო დავით. ფარშს ავიღებთ. ესე. ფარში შეკმაზული უნდა იყოს უკვე. მაგრამ ამ შემთხვევაში რახან არ არის შეკმაზული. ჩვენ ავიღებთ და ცოტა სვანურ მარილს. სად არის სვანური მარილი? მარილი, სვანური მარილი. აჰა, ცოტა გაგვთავებია და აღარ არის. მაშინ ცოტა წითელი წიწაკა. ცა? თვალები არ მეწვა. აი ესე. წითელი წიწაკა და ჩვეულებრივი მარილი. მოვაყაროთ ესე. ეს შეგიძლიათ რომ გააკეთოთ ეს ერთად უნდა გააკეთოთ დიდ რაღაცაში. მაგრამ ამ შემთხვევაში მე რახან ამას ვაპირებ რომ გაჩვენოთ ერთცალი როგორ გამო. ერთცალი შევაზავე ესე. ბატონო დავით ეხლა ძალიან თხოვ იქით მიიწი. და აი ესეთი რამე უნდა გააკეთოთ. პირდაპირ გეტყვით რომ მაიცა აი ეს. ვიწრო ძირი დაბლა აქვს, განიერი ზემოთ, ასე რომ აი ეს. ეს ფარში უნდა როგორღაც აი ამაში ჩადოთ. სუნთლიანად უნდა გამოავსოთ გვერდები. აი ამის. აი ეს. პირდაპირ გეტყვით ეს ადვილი გასაკეთებელი და რაღაც არ არის, მაგრამ რაც უფრო იწვალებთ, საჭმელი მით უფრო გემრიელი გამოვა. ამიტომაც არის ბატონო დავით. ყველაფერი კარგი,
არის თულად მოსაპოვებელი და საწოლებელი. კი, მართალია. ოდეს ვარდი გაიაფთესო. არა ღიდეს არცა ჩირათო. ხო გაიგონია? არა. აი შეხედეთ. აი ესეთი რაღაცა უნდა გააკეთოთ, აი. აი ესეთი. ნუ სამწუხაროდ აქ ერთი მხარე გასკდა, მაგრამ არ აღუშავს. გასკდა. მოკლედ, აი მას გააკეთებთ ესე, მე აიღებთ ბეკონს. ბეკონი ყველაფერს უხდება. თვითონ რაოდენობით ცოტაა ბეკონი, მაგრამ ცა რაოდენობით ცოტაა, მაგრამ როგორ გამაგრდა ეს ხერი, ეს როგორ გამაგრდა. უნდა ეცადოთ, რომ ეს ყველაფერი აი ამას გარედან შემოახვიოთ რა. აი ეს. აი ესე უნდა შემოეხვეს გარედან. ეხლა რო აღარ დაგტანჯოთ, მე ამას შემოვახვ და უკვე შემოხვეულს გაჩვენებთ როგორია. გამოგთი? მოკლედ მეგობრებო, ის ერთი წალი გამიფუჭდა. ამიტომ გავაკეთე თავიდან. ეცადეთ რომ ეს არ დაგიზენდა. ბეკონი შემოხვევას რომ დაიწყებთ. ბეკონი წვრილ ზოლად გაჭერით, იმიტომ ის სქელია რა. და ისე შემოახვით. აი ეს. ანუ პატარა ნაგლეჯებიც რო იყოს, მთავარია რომ ზედ დაეხვეს რა. ეხლა მე არ მეგონა რომ ესე გამიჭირდებოდა, იმიტომ რომ ცივა და ბეკონმა დაკარგა ელასტიურობა. ამას თუ გააკეთებთ სახში გაცილებით ადვილად გამოგივათ რა, იმიტომ რომ ბეკონთან საქმე თუ ქონიათ, ნაჭერივით არის რა, ეგრევე პატარაზე ხელს მოკიდებთ, გადაატრიალებთ და ეხვევა. გახმა რა, გაქვავდა. მაგრამ აი ამ სისქეს ნუ დაახვევთ რა, ეს გახიეთ შუაზე. ან დანით გაჭერით და წვრილ ზოლებად შემოხვით. ეხლა უკვე საჭოჭმანოდ გამიხდა საქმე, ეს გამოვა არ გამოვა, იმიტომ რომ ვერ ვახვევზე და არა. მოგეთ იდეაში ეს უნდა ზედ დაეხვეს და ისე უნდა შეიწვას. მაგრამ რახან ბეკონმა დაკარგა ელასტიურობა, პირდაპირ გადავერთოთ და სხვა ტექნიკა გამოვიყენოთ. ტექნიკის იდეა იმაში მდგომარეობს, რომ ეს ხახვი თავის ფაშთან ერთად უნდა მოექცეს, ბეკონს უნდა ჩაეხუტოს. აი ესე. და იქიდანაც დავადებ. ესე. და აქედან შევკრავ. რამე ჭხირი მიბოძეთ, რომ ესენი დავიჭირო. ესა? არა. პატარა ჭხირი, კბილის საჩიჩქნი ჭხირისნაირი რაღაცა, წვრილი. მომიცი? ეს აქ ჩავარჭოთ და ერთი მხარეს მომეცით. აი. ესეც აქ. მიცავთ ეს. ესე და ერთიც. მეტი არც დაჭირდება. მოგეთ ყოჩაღები იქნებით თუ ამ ბეკონს თვითონ ამას დაახვეთ, მაგრამ ამასაც მნიშვნელობა აქვს. აი ესე ხახვი იყო რიცალი, შუაშია ფარში და გარშემო ბეკონი. რო არ დაიშალოს, დავდე აი ამას. ეხლა მოდით ნახეთ რა მაგარი რაღაც გამოვა, ბატონო დავით. რა საქმეა მოფაკა? დავდოთ ესე. აჰა. და ეს ხახვი წვენს გაუშვებს. და ამას მიწებებულია ეს. არა, ხახვი გაუშვებს წვენს, აი ამას ზაღს გადაუღე რა, მისტერ ზარბაზანას. არა ეს მისტერ. აბა რომელია? ის ხო.
მაშასე მეგობრე, ახლა მაშინ ჩავდე, რომელია მის ზარბას ის რომ მოდის ხოლმე? უფრო დიდი. არა უშავს, ეს მოდის ვაჭმეთ ხოლმე. აბა გადაუღეთი ამას სახეზე. რა იცი წინა ცხოვრებაში ვინ იყო? ძაღლები გიყვარს? მე მიყვარს ძაღლები. მოკლედ დაველოდოთ მეგობრებო. სამწუხაროა რომ ეს ზედ ვერ დავახვი, იმიტომ რომ მართლაც ივა რა. მაგრამ არა უშავს, ხო ბეკონში მოექცა ხანხვი ჩაითუშება. ისიც გაკეთდება და გამოვა მაგარი გემრიელი საჭმელი. გაჩვენებთ ამას, მე როგორი გამოვა შუაშიც გავხსნი. მაშასე მეგობრებო, ესეთი რაღაცა არის. ძალიან მალე კეთდება და ცოტა საწვალებელია, მაგრამ იმედია რომ მაგარი გემრიელი გამოვა. გავაკეთეს ერთი ცალი, იმიტომ რომ ბატონმა დავითმა მეო ეს რამდენი თოვლი გატეს კაცო თავს. არ მიყვარსო ბეკონიო შემწვარიო. ხანხვი მიყვარსო. და ახლა მე ამას მოხსნი ბატონო და თავის ფარშიანად. აი ესეთი რაღაცა გამოვიდა. შეგედით? მოდი აბა და გავსინჯოთ. ჭირებს ამოვაცლი. ეს უნდა გააკეთოთ მინიმუმ 20 ცალი. სუნი კარგია, ხაბარ არ იქნება. შეიძლება. შემწვარი ფარშია. და ჭირები ამოვიხი. მოდი დანით გავაკეთოთ. გადი. ამა ცხვირი მიადო იმ, ხო? ძაღლო, ხო გაჭმევთ არა მამა ძაღლო და. მაინც არ აჭამს, რო არ აჭამს. მაინც არ აჭამს, რო არ აჭამს. გავსინჯავ აბა ამას. გასინჯავ აბა რა სიძავ, კაცო, იმიტომაც გაგიჭირე. აი შეხედეთ. შუაშია გაკეთებული ფარში. ხავს და მარტო ბატონო დავით, მოვაცლი ამ ბეკონს ახლა. დაბრაწული რაც არის, აბა შეჭამ. ცოტა ცხელია იცოდი. ეჯამ. ყაია. ყაია. მე ციყვე მახო. მაგრამ ამ ხალხთან არის სასწაულად კაი, მოდი. ხა მე ვერ ჩაკუბიჩა ცალი იყო. გაგიცემა. უცოდ რომ ხალხის წვენი რომ მოითუშა. პირდაპირ იმაში შევიდა რა ქვია. გატარებულ ხორცი ფარში. მამა. ენჯამ. ბეკონის. ამენ წელი მუღამი შეხედ მეგობრებო. არის ეს ფარში. ხალხთან ერთად. არის ძალიან გემრიელი და საწვალებელი კია, მაგრამ გააკეთეთ ვინის დალევას აპირებთ ახლა ამდენს ნუ გადაწყვეტ რომ ამით იქებოთ, მაგრამ რო დაჯეთ და ჩემთვის გააკეთეთ 3-4 კაცმა რამოდენიმე ცალი ძალიან გემრიელი, ძალიან კაი რაღაცა. ოღონდ არ ვიცი რა ქვია რა. ამას ქვია ფარში მუნდირში. აი ესეთი რაღაცა გამოდის. ახლა კი ცოტა ცივა, მაგრამ ხალხთან ერთად. ანუ თუ ამას გააკეთებთ. მოდი აჰა შენს გაჭამო ცოტა ბეკონი, გაღებირი. ბატონი დავითი გამეპარა. ძაღლო კიდე გაჭმევა. აბანდი გავიჟო კიდე. არა, წვაძე რო ხახვია ეგეთი გემოაქ ამ ხავს. ამიტომ ეგრევე გამოგემშვიდობები, შეიძლება დიდი ვიდეო არ გამოვიდა, მაგრამ პატარა გემრიელი ვიდეო იყო. კარგად იყავით. ვიყურეთ შემდეგ კულინარიულ ვიდეოზე. აბესა დავაბრო.